მუსიკა საზღვრებს გარეშე. თამარ გვერდითელი და მისი მეგობრები ასე ქვია 4-დღიან ფესტივალს, რომელსაც ბათუმის საზაფხულო თეატრი გაიხსნება. ცნობილ მომღერალ ზღვისპირა ქალაქში თანაც სოლო კონცერტით 12 აგვისტოს ელოდებიან. მეორე დღეს კი გვერდითელი ანსამბლ სუხიშვილებთან ერთად ახალ პროექტს წარადგენს. მომღერალი უკვე ბათუმშია. მან დღეს საზაფხულო თეატრი დაათვალიერა და გაიხსენა, რომ ამ საკონცერტო სივრცეში წლების წინ ზიურის გასტროლების დროს და ანსამბლ ეროსთან ერთად უმღერია. ფესტივალის ფარგლებში ქალაქს 15-მდე ქვეყნიდან ის ხელოვანები ეწევიან, რომლებიც თამარ გვერდითელთან წლებია თანამშრომლობენ. ფესტივალი 15 აგვისტოს გრანდიოზული კონცერტით დაიხურება. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, რომ ფესტივალი მუსიკა საზღვრებს გარეშე, თამარ გვერდითელი და მისი მეგობრები პატიმი მერგო წილად, რომ გაიხსნა ფესტივალი ამ შესანიშნავ ახლად აშენებულ დარბაზში. და მე მგონია, რომ ის გახსნა, რომელიც შედგება, იქნება წარმატების, დიდი სიხარულის და შრომის დღესასწაული. ბათუმში და აჭარაში დამსვენებელი, მაყურებელი და აჭარის მოსახლეობა მოწმე გახდება იმ ხელოვნებისა, რომელ ხელოვნებასთანაც შეხება ქალბატონ თამარ გვერდითელს. სოფლიოს 15 ქვეყნიდან ჩამოდიან მისი სასცენო პარტნიორები, ფურცდება თამარ გვერდითელის ფესტივალი, რომელიც იქნება ყოველწლიური და რა ვიცი, ძალიან ნერვიულობთ იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან საპასუხისგებლოა. საპასუხისგებლოა და ძალიან დიდი პატივია ნებისმიერი მომღერლისთვის იმ დარბაზის გახსნა, რომელ დარბაზში დღეს ჩვენ დგევართ. სამუშაოები დასასრულს უახლოვდება, დასრულდება სადღაც აგვისტოს პირველი ორი რიცხვისთვის. ეხლა წყალი შედის, ჭერი კლიენტ არის მოხატული, მინდა აღნიშნო, რომ კლიენტ ყველაფერი არის ძველ სტილზე აგებული. 12 რიცხვისთვის გაიხსნება კონცერტი ქალბატონ თამარ გვერდითელის და მისი მეგობრებით, რაც ჩვენთვის და ჩვენი თანაკალაგებლებისთვის ძალიან სასიამოვნო და სასიხარულო.